რეგიონებში კულტურის მხარდაჭერის პროგრამა გრძელდება. მის ფარგლებში კულტურის მინისტრი გორის გიორგი ერისთავის დრამატულ თეატრს ესტუმრა. მიხელ გიორგაძე დასის წარმომადგენლებს შეხვდა, მათ პრობლემებსა და სამომავლო გეგმებს გაეცნო. ესვე ადგილობრივ ფოლკლორულ ანსამბლებს მუსიკალური ინსტრუმენტები გადასცეს. კულტურის მინისტრმა გორში სტუმრობამდე წერომის დევნილთა დასახლების კულტურის სახლის დაათვალიერა. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის სამინისტროსი დღეს ეს რეგიონალურ ჭრილში ამ პრობლემების დანახვა და ამ აქტივობების გამოცოცხლება. მე რამოდენიმე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე საინტერესო ახალ ინიციატივას შევთავაზებ ჩვენ რეგიონალურ ერთეულებს. მე ძალიან მინდა, რომ არა მხოლოდ დედაქალაქი, რეგიონი ან პირიქით იყოს მოძრაობა, არამედ მინდა ძალიან, რომ რეგიონებმა ერთმანეთში ძალიან აქტიურად იმოძრაონ. ძალიან მნიშვნელოვანია მინისტრის სტუმრობა, მან ადგილზე გაიცნო თუ რა მდგომარეობაში იმყოფება ახლა თეატრის შენობა, აგრეთვე შეხვდა დას და ისაუბრა დასთან. ისაუბრა იმ სამომავლო გეგმებზე, რაც აქვს და გეგმები თეატრს.